მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ჩემი არხის სტუმრებო, ჩემი არხის გამომწერებო. ვაგრძელებ ვიდეოების ჩაწერას, საოჯახო კულინარია. დღეს მინდა გაჩვენოთ ჩემი საყვარელი კერძის, ცეზარის მომზადება. როგორ ვამზადებ მე ცეზარს? ცეზარისთვის საჭიროა გულისპირი, ქათმის გულისპირი, სალათის ფურცლები, ერთი კბილი ნიორი, ლიმონი ერთი ცალი და ხარისხიანი მაიონეზი. მაიონეზში თანხა არ დაზოგოთ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მაიონეზი იყოს ხარისხიანი, იმიტომ რომ მასში არის თვითონ ისეთი კომპონენტები, ისეთი შემადგენლობა, რომელიც აი ჩვენი ჯანმრთელობისთვის, ჩვენი ორგანიზმისთვის არის აუცილებელი. აქ არის მდოგვი, რომელიც გაჯერებულია ვიტამინებით, აგრეთვე ზეთისხილი. ხო, ისე რომ გირჩევს აი ეს მაიონეზი შეიძინოთ აი ამ სალათისთვის, რასაც ვაპირებ, რომ დღეს გაჩვენოთ როგორ კეთდება. ესე იგი, შევიძინე მე გულისპირი, ქათმის გულისპირი ხედავთ ალბათ, ნახეთ. ამას დავჭრი, ქათმის გულისპირს დავჭრი მოგრძო ნაჭრებად, აი ესეთ ნაჭრებად, ნახეთ, აი ესეთი. ამ დაჭრილებს გადავიდა, ნახეთ. ამასაც დავჭრი. აი ესე. ეს შემიძლია შუასე გადავჭრა. აი ესეთ, ნახეთ. აი ესეთი ზომის ნაჭრები უნდა იყოს, ნახეთ. აი ესეთი ზომის. ამასაც გავჭრი. ძალიან სასარგებლო სალათაა. ეხლა სასარგებლო რა გაგებით, იცით? მე საერთოდ სალათას პატივს ვცემ იმ შემთხვევაში, თუ მასში არის გარეული ქლოროფილი. ანუ მწვანე სალათა, თუნდაც ისპანახის ფოთლები. რომ აი ერთმანეთში, ერთ კომბინაციაში ეს უკვე სასარგებლოა. ძალიან უხეშად რო ვთქვა, მე საერთოდ ქათმის ხორცს, საქონლის ხორცს ვეძახი გვამურ პროდუქტს. ეს არის გვამური პროდუქტი. ნუ იშვიათ შემთხვევაში მივირთმევ, ვთქვი, იმისათვის რომ განეიტრალდეს აი ეს გვამური პროდუქტი თავისი თუნდაც მნიშვნელობით, თუნდაც თავისი ენერგეტიკით. ამიტომ მე აუცილებლად რო ვთქვიან, აი ვამდიდრებ აი ესეთი ქლოროფილიანი სალათის ფურცლებით. ნიორი აუცილებლად, რომ გააპატიოსნოს, ასე ვთქვათ, გაწმინდოს აი ეს აი ამისი აი ამ ხორცის ენერგეტიკა და მაქსიმალურად მისაღები უნდა იყოს ჩვენი ორგანიზმისთვის, რომ არ მოხდეს ენერგეტიკული დაბინძურება ჩვენი ბიოველის გესმით. ასე რომ მე როცა საკვებს ვაკეთებ, თან ვფიქრობ, რამდენად სასარგებლო იქნება ის ჩემი ორგანიზმისთვის, ჩემი ბიოველისთვის, ენერგიის თვალსაზრისით, რა ენერგეტიკის მატარებელია ესა თუ ის საკვები. ნუ ახლა რას ვიზავთ, ადამიანი ვარ და ხანდახან საჭიროა ორგანიზმისთვის პროტეინები, ამინომჟავები, რაც არის ხორცში. და ამას გავამდიდრებ აი ამ სალათის ფურცლით, მოვასხავ მაიონეზს, იქნება ნიორიც შიგნით, ლიმონის წვენს დავუმატებ და მივიღებს ზოგადად კარგ გემრიელ სასარგებლო როიტყვიან კერძს. ეხლა აი ნახეთ, დავჭერი როგორც ხედავთ გულისპირი. ეხლა მე ამ გულისპირს დავაწყობ ლამაზად ტაფაზე და შევბრაწავ. გადმოვინაცვლე სამზარეულო თახში და აი ნახეთ, აი ასეთ ზეთზე, ეს არის ავედოვის ზეთი. ესეც ზეთის ხილზე დამზადებული ზეთია, რაფინირებული. ცოტას მოვასხავ ტაფაზე. ესეთნაირად. მე მგონი ჯობია რომ მარილი დავაყაროთ,
არინდა აქვე. აი ესე, მარილი ბევრი არ მოგვივიდეს, ვინაიდან თვითონ მაიონეზსაც ხომ აქვს მარილი და ამიტომ ესეც უნდა იფიქროთ, რომ მაიონეზის მარილი და აი ეს ცალკე აქ დამატებული მარილი ერთმანეთში შეიძლება უკვე მე დაამლაშოს, ხო, საკვები. ამიტომ ფრთხილად იყავით საერთოდ მარილიან, მარილთან, საერთოდ მარილის მიცემასთან ფრთხილად იყავით, რომ არ დამლაშდეს, ჯობს აკლდეს მარილი, ვიდრე დამლაშდეს. აი ესეთნაირად სათითაოდ დავაწყობ ტაფაზე, გახურებულ ტაფაზე. და განახებთ მე როგორც იქნება. ნახეთ. აი ესე გამოიყურება ეს დაწყობილი გულისპირი ტაფაზე. შემდეგ დავამატებ აი ესეთნაირად ჩავაქვნი შავ პიმპილს. სასურველია, რომ პიმპილი არ იყოს დიდი ხნის დაფული. ესე კარგად ყველას რომ მოეყაროს ყველა ნაჭერს, ესე. შემდეგ ავიღებ ნიორს. ნიორს და აი ესეთნაირად და აი ესე ხელშივე, აი ესე. ბოლომდე არ ჩავჭრი, უფრო აი ესეთნაირად. აი ესე გავაკეთებ, რომ თა გამოსცეს თავისი სუნი, თავისი გემო. და დავაგდებ აი ამ ქათმის ნაჭრებს ზემოდან და დავაფარებ თავსახურს. აი ესეთნაირად. აი ესე გამოიყურება ჩვენი, აი ესე გამოიყურება ჩვენი გულისპირი ტაფაზე და მივცეთ დიდი ცეცხლი. მივცეთ დიდი ცეცხლი და ოღონდაც ისე რომ ყურადღება არ მოვაშოროთ, ხო, დიდი ხნით. გადმოვინაცვლი ისე ამ აგიდაზე და ეხლა გავამზადებ სალათის ფურცლებს, რომ აი ამ სალათის ფურცლებში უნდა ჩაეწყოს აი ეს შებრაწული გულისპირები. ეხლა ამისთვის როგორ ვიქცევი? ეს სალათის ფურცლები უბრალოდ უნდა დავფხრიწო, აი ესე ხელით. მოვიტან შესაბამის ჭურჭელს, რაშიც უნდა მოვათავსო ახლა ეს ყველაფერი. აი მოვიტან ესეთი გამჭვირვალე ჭურჭელი, მიყვარს ხოლმე ესეთი გამჭვირვალე ჯამები, რომელშიც აი ჩანს ყველაფერი გარედან, თუ რითი შედგება აი ესე თუ ის საკვები, უნდა ვხედავდე თვალით. ეხლა მე ამ სალათის ფურცლებს უბრალოდ დავფხრიწავ აი ესეთნაირად, რომ იცით რა არის ხელის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. ხელით, აი როეთქვენ, ხელის შევლება პროდუქტზე, იმ პროდუქტზე, რომელიც უნდა მივირთვათ. გესმით, საკუთარი ხელით. აი მაგალითად, აი ახლა, აი ამ დაფხრეწვით, ხო, ეს ჩემი ხელების ენერგია, ხელის ენერგია, რომელიც არის ამავე დროს მკურნალიც, გადადის აი ამ საკვებზე, იმუხტება დადებითი პოზიტიური განწყობით და საერთოდ კერძის გაკეთების დროს ეცადეთ, რომ პოზიტიურ ხასიათზე იყოთ. იფიქრეთ მხოლოდ კარგზე, რომ აი ეს ენერგეტიკა გადაეცეს საკვებს და რომელიც ისევ თქვენ დაგებრუნდებათ, როგორც მკურნალი ენერგია. აი ესეთნაირად დავფხრიწე ფოთლები. მგონი ცოტა ბევრი მომივიდა ფოთლები. მაგრამ იყოს, მე მიყვარს წვანი სალათა, ეს არის ქლოროფილი, რომელიც წვენს ჩვენ სისხლს. ეს არის ქლოროფილი, არის მცენარის სისხლი. ადამიანის სისხლი ხომ არის წითელი?
ცენარისის ხლი არის მწვანე. ეს არის იგივე მაგნიუმი, რომელიც აუცილებელია ჩვენი სიზარღვების კედლების გასამაგრებლად, სისხლის გასასუფთავებლად და ზოგადად ასეთნაირად ქლოროფილს, ვინც ღებულობს, ის დაცულია ძალიან მყარად და ძალიან კარგად ათეროსკლეროზისგან. ათეროსკლეროზი ეს არის სიზარღოვანი, სიზარღვების დაავადება, სიზარღვების კედლების გახევება და გაუხეშება და იმისათვის რომ არ მოხდეს აი ეს სიზარღვების კედლების გაუხეშება და გახევება, ასე ვთქვათ, ასაკობრივი გადაგვარება, ამისათვის უნდა მიიღოთ ყოველდღიურად აი ასეთი ქლოროფილიანი საკვები. ამ სალათის ფურცლებს დავაწურავ ნახევარ ლიმონს. არაუშავს თუნდაც აი ეს კურკები ჩავარდეს, არაუშავს. საერთოდ კურკების არ შეგეშინდეთ. შეგიძლიათ კურკების გაღეჭოთ, ვინაიდან თვითონ კურკაში არის ძალიან ბევრი ვიტამინი, ანტისიმსივნური ნივთიერებები, მცირე რაოდენობით ციანიდი და მოგეხსენებათ მცირე რაოდენობით შხამიც კი მკურნალია. ძალიან სასარგებლოა ვაშლის კურკები. როცა ვაშლს შეახრამონებთ გემრიელად, ბევრმა იცის ესე კურკების გადაყრა, არავითარ შემთხვევაში. ერთი ვაშლის შიგნით მოთავსებული აი ეს კურკების რაოდენობა ავსებს ადამიანის ერთი დღის იოდის დოზას. იცით? იცოდით ეს? ერთი დღის დოზა ვაშლის კურკებში. ესე რომ იოდიც გვექნება ასეთნაირად ორგანიზმში დაბალანსებული. ეხლა წავალნახავ რომ რა შვება გულისპირი. აი ესე გამოიყურება ჩვენი გულისპირი უკვე დაბრაწული და ეხლა ამას ყველაფერს შევურევ სალათის ფურცლებში. აი ნახეთ, ვაი. აი ჩვენი გულისპირი და ეხლა ამას ყველაფერს ჩავაწყობ აი აქ ამ სალათის ფურცლებში. ხელები მაქვს უნიკალურად დაბანილი, აბსოლუტურად და კიდევ გეუნებით, მე მიყვარს საერთოდ საკვების მომზადების დროს ხელით შეხება საკვებთან ყოველგვარი ხელთათმანის გარეშე და ნუ ესეთი რწმენა მაქვს და ესეთი გაგება და ესეთი ცოდნა, რომ აი ხელებიდან უნდა გადაეცეს ჩვენს საკვებს, ჩვენს აი პროდუქტს, რაც უნდა მივიღოთ ჩვენი სამკურნალო ენერგია, მთელი პოზიტივი, მთელი სიყვარული და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორი განწყობით აკეთებთ საერთოდ, როგორი განწყობით აკეთებთ კერცს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჯერჯერობით გამოიყურება აი ასეთნაირად, ძალიან ლამაზად. ეხლა ჩვენ ამას უნდა დავუმატოთ მაიონეზი. ვიღებთ ამ ჩვენს ხარისხიან მაიონეზს, კიდევ შეგახსენებთ, ეს არის ყველაზე ხარისხიანი. Ну, ალბათ იქნება ამაზე უკეთესი, მაგრამ ერთ-ერთი ხარისხიანი მაიონეზი არის აი ეს, ზეთისხილის მაიონეზი. იგრძნობა ძალიან კარგად ამ მაიონეზში მდოგვის გარჩიცას რომ ვეცახით, აი მისი არომატი აქვს. ესე იგი, ვამატებ ამ მაიონეზს. საათის ისრის მიმართულებით აი ესე დავატრიალებთ. საათის ისრის მიმართულებით, იმიტომ რომ მარცხნიდან მარჯვნივ და არა უკუღმა, ხო? ესეც ენერგიების გათვალისწინებით, მარცხნიდან მარჯვნივ, სწორად ტრიალი არის მარცხნიდან მარჯვნივ და უკუღმა ტრიალი არის მარჯვნიდან მარცხნივ.
ახლა ვეცდები რომ აი ესეთნაირად მოვურიო. ჯერ თავიდან ცოტა ძნელია ამორევა, მაგრამ მერე ეს მაიონეზი, ну, დაარბილებს, დაჭკნობა არა, მაგრამ დაარბილებს, მოკლავს. მე ჩემი ტერმინოლოგია მაქვს ასე რომ არ გაგიკვირდეთ. აი ესეთნაირად კარგად ამოურევთ, ისე რომ ყველგან შეერიოს მაიონეზი, ხომ გესმით? იმიტომ ვურევ ახლა მე აი ამ სალათას. ესე იგი ვაკეთებ სალათას სახელწოდებით ცეზარი. ინგრედიენტებს შეგახსენებთ, ეს არის გულისპირი, სალათის ფურცლები, ერთი კბილი ნიორი, ლიმონის ნახევარი ლიმონის წვენი, გემოვნებით მარილი, შეწვის დროს პილპილი, რომელიც იმ წუთშივე უნდა დაიფქვას და იმ წუთშივე უნდა მოაყაროთ. Ну, ცოტა ზეთი, რომელზედაც შევწვავთ აი ამ გულისპირს. რამე ხომ არ გამორჩა? ესე იგი, ჩაიწერა ვიდეო, ვაკეთებ უბრალოდ უკვე დასრულებისკენ მიდის ეს ჩვენი სალათა ცეზარი, რომელიც კეთდება გულისპირისგან, სალათის ფურცლებისგან და ეს უკვე დამამთავრებელი ეტაპია. და უნდა შევურიო აი ესეთი გამომშრალი პური, დასუხრული პური. ამას დავანტრევთ პატარა ნატეხებად. უნდა ვიტყვით, რომ ძალიან უხდება დასუხრული გამომშრალი პური ამ სალათას. ძალიან ჩემი საყვარელი კერძი. მინდა აქვე აღვნიშნო, რომ მე ვარ ვეგეტარიანელი, გმობ საერთოდ გვამურ პროდუქტს, გვამური ну მხედველობაში მაქვს ხორცის პროდუქტი, ხორციანი საკვები, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც მაინც ამინომჟავები არის ხორცში და ჩვენი ორგანიზმისთვის არის ეს აუცილებელი, კვირაში ერთხელ, ორ კვირაში ერთხელ ვაკეთებ ხოლმე აი ასეთ სალათას. და ეს პური ახლა უნდა ჩავფლოთ აი ამ ჩავფლათ, ასე ვთქვათ, აი ამ სალათაში, აი ამ სალათის ფურცლებში, რომ დარბილდეს, ეს მაიონეზიც გაუჯდეს ამ პურს და ცოტა ხანს გავაჩერებთ. დავაფარებთ თავზე თეფს. შეგახსენებთ, რომ როცა აკეთებთ კერძს, ყოველთვის აი პოზიტივით უნდა განიმშვალოთ, გესმით? აი პოზიტივი, კარგი ხასიათი, კარგი განწყობილება უნდა ჩადოთ აი ამ კერძში. რომ იყოს დამუხტული აი ასეთი პოზიტიური ენერგიით. აი ახლა თქვენს დასანახად ვაკეთებ ესე ჩანგლით, თორე მე რომ მარტო ვიყო, ამას გემრიელად ამოვურევდი ხელით. მოკლედ აი ასეთნაირად, ახლა დავაფარებ ამას თეფშს. დავაფარებ ამას თეფშს და 2 საათში უკვე შეგიძლიათ მიირთვათ, იქნება დარბილებული ეს სუხარიც და კარგად იქნება გამჯდარი გემოები ერთმანეთში. ხომ გესმით? ასე რომ 2 საათის მერე, თუნდაც 1 საათის მერე შეგიძლიათ უკვე მიირთვათ. თქვენი მყოფებოდით ჩემს ბლოგზე, სადაც პერიოდულად იდება ხოლმე აი ასეთი საოჯახო კერძები და ქსოვის გაკვეთილები. გააკეთეთ ასეთი სალათა, გადაახვიეთ ვიდეო, აქ არაერთ სასარგებლო რჩევას მოისმენთ, განსაკუთრებით ხორცთან მიმართებაში და ბიოენერგეტიკასთან დაკავშირებით, ბიოველთან დაკავშირებით, თუ რამდენად მნიშვნელოვანია რომ გადავცეთ პოზიტივი და განვეწყოთ პოზიტივით კერძის დამზადების დროს. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომ დაიმუხტოს
დადებითი პოზიტიური ენერგიით, ვინაიდან ეს ენერგია ისევ დაგვიბრუნდება ჩვენ საკვებთან ერთად, როგორც მკურნალი ენერგია. ასეთ ამგვარად ჩვენი დღევანდელი ეს ვიდეო ჩაწერა დასასრულს მიუახლოვდა. მე თქვენ გაჩვენეთ სალათა ცეზარი, ოჯახური, ასე ვთქვათ, ოჯახის პირობებში გაკეთებული. გააკეთეთ თქვენც და ისე ამოვნეთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ღვთის წყალობა. მომავალ შეხვედრამდე.